15 რუსული აგრესიიდან ქვეყნის სუვერენიტეტისა და მთლიანობისათვის დაღუპულ გმირებს პატივი მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიაგეს. Რატომ ვერ მოხერხდა ომის პრევენცია, რატომ დაიკარგა 150-ზე მეტი დასახლებული პუნქტი და კოდორის ხეობა უგზოველად. 15 წლის შემდეგაც ეს კითხვები აქტუალურია. Მაშინდელი ხელისუფლების ქმედებების შეფასებისას სიტყვა ღალატი დღეს ხშირად ისმოდა. Სოფო ბერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. Levan, მაყურებელმა კარგად იცის, რომ რეალურად რუსეთ-საქართველოს ომი 5 დღეში არ დასრულებულა, რადგან აგრესორი ქვეყანა უკვე 15 წელია არღვევს მის მიერვე ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულებით ნაკისრვალდებულებას. Რუსეთის მიერ ოკუპირებულ საქართველოს ორივე რეგიონში ისევ დგას საოკუპაციო ჯარი, აფხაზეთსა და ცხინვალში ისევ ირღვევა ადამიანის უფლებები. Იძულებით გადაადგილებული პირები და ლტოლვილები ისევ ვერ ახერხებენ საკუთარ სახლებში ღირსეული დაბრუნების არ აქვს ღირსეული დაბრუნების უფლება. Ეს იყო ომი, რომელსაც ჩვენი ქვეყნის 400-ზე მეტი მოქალაქე შეეწირა და მათ შორის იყვნენ მშვიდობიანი მოქალაქეები. Რუსეთი ოკუპანტია, რომელიც საერთაშორისო სამართალს არ აღიარებს. Გმირების მშობლებისთვის წლები ვერაფერს სვლის. Რუსეთ-საქართველოს ომიდან 15 წლის შემდეგაც მუხათგვერდის ძმათა სასაფლაო ემოციებს ვერიტევს. Იმ ადამიანებისას, რომლებმაც რუსული აგრესიის შედეგად ყველაზე ძვირფასი ოჯახის წევრები დაკარგეს. Ორი დღით ადრე ვკვდები, როცა 8 აგვისტო მოდის. Მე დავკარგე შვილი ისეთი, რომელიც ოჯახის ღერძი იყო და ჩვენ მის გარშემო ვტრიალებდით. Სამხედროები, როგორც ჯარისკაცები, სხვებთან ერთად ჩემი შვილებიც გაიმართნენ ცხინვალისკენ. Ისინი ორივე ტანკისტები იყვნენ, თავის ოცეულით ისინი შევიდნენ ცხინვალში, იქ დაიღუპნენ. Გმირების მშობლები სამძიმარ სახელმწიფოსგან ტრადიციულად 8 აგვისტოს იღებენ. მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე ყველა უმაღლესი თანამდებობის პირი მივიდა, რათა ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულთა სულებისთვის პატივი კიდევ ერთხელ მიეგოთ. Mă cățuiește ჩვენი გმირების ნათელი ხსოვნის წინაშე. Მათ ოჯახებს კიდევ ერთხელ მინდა გამოუცხადოთ ჩვენი ღრმა სამძიმარი. 2008 წლის აგვისტოს დღეები ჩვენ სიამაყითაც გვავსებს იმ გმირების თავგანწირვის გამო, რომლებმაც თავი შესწირეს ჩვენს ქვეყანას. Როდესაც აქ მოვდივართ, კიდევ ერთხელ ვახსენებთ ყველას, რომ ჩვენი მთავარი ფუნქცია არის ის, რომ გვერდში დავუდგეთ ყოველთვის ჩვენ გმირებს და ჩვენი გმირების ოჯახებს. ჩვენ შვილებს, მომავალ თაობებს უნდა უთხრათ და ბევრი ვესაუბროთ ამ გმირების შესახებ. დღეს ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც გვაქვს, ეს არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა. ვართ იმ ადგილას, სადაც ყველაზე მძაფრად გვახსენდება ჩვენი გმირები და ვის მაგალითზე უნდა ვასწავლოთ შვილებს ცხოვრება. Გმირობის მაგალითზე, სამშობლოს სიყვარულის მაგალითზე. Ქართველი სამხედროების გმირობის ფონზე, მთავრობის მეთაური ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ხელმძღვანელობის უპასუხისმგებლობაზე საუბრობს. ირაკლი ღარიბაშვილს სჯერა, რომ რუსეთ-საქართველოს ომის თავიდან აცილება შესაძლებელი იყო. წინა ხელისუფლების პოლიტიკაზე საუბრის დროს პრემიერი იყენებს სიტყვას ღალატი. Მაშინ ჩვენ ვნახეთ ყველაზე სამარცხინოდ მოქცეული ყოფილი მთავარსარდალი. Გახსოვთ ჰასუხის ღეჭვა, გახსოვთ გაქცეული თვითმფრინავის ხმის გამო, წაქცეული მიწაზე გართხმული. მთავარი კითხვა, რაც ჩვენ გვაქვს საზოგადოებას, რატომ დაუკარგეთ კოდორის ხეობა უბრძოლველად, რატომ დაუკარგეთ 150-ზე მეტი დასახლებული პუნქტი, რატომ ვერ მოხდა თავის დროზე სათანადო პრევენცია მომის, რატომ ვერ გაკეთდა რისკების შეფასება. Ეს იყო ნამდვილად ანტიეროვნული ხელისუფლება, რომაც უღალატა ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, უღალატა ამ ბიჭებს. რუსული ჯარი გავიდა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე 27 წელს, მეგობრებო. Ვინ გავაკრიტიკოთ და ვინ დავგმო თუ არა სამარცხვინო მტრული ძალა, რომელიც მართავდა ჩვენს ქვეყანას. Როცა რამდენიმე თვის შემდეგ მათი უგუნური პოლიტიკის შედეგად შემოაბრუნა კიდევ უფრო მეტი მასშტაბით. შედეგი თუ ვიმსჯელებთ, მეგობრებო, თუ ვინმე გააკეთა რუსეთის საქმე, ეს არის სააკაშვილი. ბრალდების მთავარი ადრესატი დუმს, პატიმარი ექს-პრეზიდენტის უფლებების დაცვას საკუთარ თავზე მისი პარტია და ნაციონალურ მოძრაობასთან დაბრუნებული გიორგი ვაშაძე იღებს. ოპოზიცია მთავრობის მეთაურს სიცრუეში ადანაშაულებს.
Irak, tu argesmis rar არის სახელმწიფო ებრიობა, tu argesmis rar არის ღირსება, გაჩუმდი მაინც და ამ სისულელის ლაპარაკს შეეშვი. ჰააგი სასამართლოში სამხედრო დამნაშავედ არის გამოცხადებული პუტინი და თანამედროვე ორჯონიკეძეებს, აი საქართველოს ხელისუფლებაში რომ არიან მოკალათებული, იგივე ბედის გაზიარება მოუწევს. Upatiebeli galatia, țină ხელისუფლების politica, martueli partei, politicuri, ხელმძღვანელობისთვის, რომლებსაც argumentebis, vrceli, ჩამონათვალი აქვთ. Kartuli ოცნებისთვის ცალკე საუბრის თემა, ომის წაგება, საერთაშორისო politicis, თვალსაზრისით და procesi, რომელმაც მსოფლიო, ევროპის შუაგულში, ომამდე მიიყვანა. 2008 წელს ამ აგრესიის წაყურება, მოგვიტანა 2014 და 2022 წლის უკრაინა და ომის გადატანა. Europis განაპირიდან Europis შუაგულში. Ახლა უკვე ბევრი ამბობს, ბევრი ქვეყანა, რომ ისინი ჩაცვნენ რუსეთის აგრესიული პოლიტიკის არს, თუმცა ახლა უკვე სიტყვები საკმარისი არ არის, ახლა მნიშვნელოვანია საქმე. Საქართველომ თავისი წილი ომისა უკვე იომა, მე მესმის რომ სხვებს არ უნდათ შეიძლება ომი, თუმცა მათი ვალდებულება ახლა უკრაინას დაუდგენ გვერდში, რათა მან არ წააგოს ეს ომი. 15 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოს მაშინდელმა ხელისუფლებამ ჩაიდინა უდიდესი ღალატი. Ამ ღალატს ჰქონდა განგრძობითი ხასიათი. მათ შორის შემიძლია გავიხსენო კანონი, რომელიც მათ მიიღეს, ეგრეთ წოდებული ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის თაობაზე, რითაც აღადგინეს ძველი საზღვრები, კომუნისტების დროინდელი საზღვრები, რომელიც გამსახურდიას ხელისუფლების დროს იქნა გაუქმებული, ჩაატარეს ალტერნატიული სეპარატისტული არჩევნები და ამ ღალატის საბოლოო კულმინაცია იყო საბოლოო ჯამში ის, რომ რუსეთმა მოახერხა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების 20%-ის ოკუპაცია. რა თქმა უნდა, ეს ღალატი არასოდეს არ ებატება იმ პოლიტიკურ ძალას, რასაც ქვია ნაცმოძრაობა და რასაც ქვია სააკაშვილის რეჟიმი. წარმოუდგენელი ამბავია, როდესაც სახელმწიფოს წარმომადგენლები, ხელისუფლების წარმომადგენლები არათუ საქმის კურსში არ არიან, არამედ შეგნებულად მალავენ ქვეყნისათვის და მისი საერთაშორისო სამართლებრივი ასპარეზზე გამართლებისათვის მთავარ მტკიცებულებას და ეს მტკიცებულება წლების შემდეგ სხვა ხელისუფლების წარმომადგენლების მოსაძიებელი და მოსაძებნია და ამის შემდეგ კიდევ ბედავენ და რაღაცებს ლაპარაკობენ. Ეს იყო სახელმწიფო და საქართველოს წინააღმდეგ ჩადენილი ერთი დიდი დანაშაული. საქართველოს მოქმედი ხელისუფლება ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა და ქვეყნის გაერთიანების მშვიდობიანი გზის ერთგული რჩება. ქართულ ოცნებას ჯერა, რომ მშვიდობიანი, ერთიანი, ძლიერი, განვითარებული ქვეყანა საუკეთესო პერსპექტივაა ქართველების, ოსების, აფხაზების და საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრები ყველა ხალხისთვის.